ასე რეკლამის შემდეგ დიალოგი პირდაპირ ეთერში ბრუნდება თელავი ერეკლეობისთვის ემზადება რა ღონისძიებებია დაგეგმილი პატარა კახის დაბადების დღის ფარგლებში ჩვენ ამის შესახებ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ წარმოგიდგენთ ქალაქ თელავის მერიის კულტურის ძეგლთა დაცვის განათლების სპორტის და ახალგაზრდობის სამსახურის უფროსი ფიქრია ყოშიტაშვილი ბედი არაფერი გამომრჩა და კახეთის მეღვინეთა გილდიის დამფუძნებელი ზურაბ რამაზაშვილი ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრჩებით და დიალოგის მსვლელობისას კვლავ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 23 88 95. მინდა საუბარი ღვინის პირველი ფესტივალის თელავ ღვინოს შესახებ დავიწყოთ. რა ღონისძიებებია დაგეგმილი აღნიშნული ფესტივალის ფარგლებში და როგორი იქნება თელავ ღვინო თელავში? დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში თელავ ღვინო, ესაა პირველი თელავინო უფრო სწორად, თელავინო ეს პირველი ფესტივალია კახეთში ამ ტიპის და ამ ფორმატის. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ მოსახლეობას, ჩვენ საზოგადოებას მისცეს საშუალება მრავალი სხვადასხვა ტიპის ქართული ღვინის დაგემონების ერთდაიმად ადგილას და რასაკვირველია, ეს უნდა მოხდეს პროფესიონალური წესით. ანუ რასაც ჰქვია პროფესიონალური დეგუსტაცია, ეს ყველაფერი ერთმანეთში იქნება რასაკვირველი შესაძლებელი. ეს გულისხმობს იმას, რომ ყველა მსურველ საშუალება ექნება დეგუსტაცია ჩაატაროს კლასიკური სადეგუსტაციო ჭიქით, ღვინის ჭიქით. წარმომიდგენია ამ დეგუსტაციის შემდეგ რა მდგომარეობაში იქნება მოსახლეობა? საქმე რა არის ახლა, იდეა კიდევ ერთხელ რომ დაუბრუნდით ამ ბაზისურ იდეას, ეს იდეა მდგომარეობს იმაში, ღვინის მოხმარება არა იმ წესი დაუშვათ, რომელიც ჩვენთვის როგორც ქცევია ტრადიციულ სუფრას. ქცევია ტრადიციულ სუფრას, არამედ უფრო ამას დაჭაშნიკების სახე ექნება. ანუ იდეა მდგომარეობს იმაში, რომ დააგემოვნია, რათა შეიძლება ჭეშმარიტება. ალბათ კომერციული გათვლაც ექნება ხომ, რაც თელავური ღვინოების პოპულარიზაციას ისახავს მისნად? მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ თელავური ღვინო არ იქნება, ეს საქართველოში ყველა წამყვანი კომპანია იქნება მოწვეული აქ, 23 კომპანია, რომელთაც საბოლოო ჯამში, საერთო ჯამში წარმოდგენილი იქნება 500-მდე სხვადასხვა დასახელების ღვინო. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს პირველი ესეთი შემთხვევაა, როდესაც თელავში ესეთი ფართო მასშტაბის ფესტივალი ტარდება. თქვენ თქვით, რომ ფართო მასშტაბის ფესტივალი, ანუ უნდა ველოდოთ სტუმრებს, ხომ? ვინ იქნებიან სტუმრები? კი, რასაკვირველია, ეხლა სტუმრები ყველა მოწვეულია. ყველა მოწვეულია, ყველა თელაველს, ყველა კახელს, ყველა საქართველოს, ყველა მოქალაქეს შესაძლებლობა ექნება მოვიდეს ჩვენს ფესტივალზე, დაესწროს მას და დააგემონოს ნამდვილი ქართული ღვინო. ნუ მინდა გითხრათ, რომ ფესტივალი ეს არის ფასიანი სიახლეა, სად ჩატარდება და რამდენად ხელმისაწვდომი იქნება ერთხელ? ეს არ იქნება ძვირი, ეს არ იქნება ძვირი. ღირებულება არის 10 ლარი ფესტივალში მონაწილეობის, ანუ შიდ ნოემბერს გამართება. სად გამართება კონკრეტულად? ეს გამართება თელავის თეატრის ფოეში. და სტუმარს ბილეთის სანაცვლოდ მიეცემა საჩუქრად სპეციალური სადეგუსტაციო ჭიქა, რომელიც არის ავსტრიული კომპანია შპიგელაუს მიერ ნაწარმოები, ძალიან მაღალი ხარისხის, და ეს მისთვის იქნება საჩუქარი და მოედო საშუალება, რომ ამ ჭიქის მეშვეობით მოახდინოს ყველა ღვინის დეგუსტაცია. სანამ ქალბატონ ფიქრიასთან გადავალ სიტყვით, მინდა ღვინოსთან დაკავშირებით ამოწოლოთ ეს საკითხი და ვსარგებლობ იმით, რომ ხარ ჩემი სტუმარი და ძალიან ყოველთვის მინდა და ხოლმე მეკითხა ქონია ამ თემაზე საუბრებიც. რამდენად აკმაყოფილებს დღეს უკვე ქართული ღვინო ევროპული ბაზრის მოთხოვნებს და სტანდარტებს? რამდენად დაიხვეწა ქართული ღვინოების ხარისხი და რამდენად კონკურენტ უნარიანია ევროპულ ბაზარზე? ქართული ღვინო საკმაოდ წინ წავიდა, განსაკუთრებით ეს მოხდა მას შემდეგ, რაც რუსეთმა 2006 წელს დროებით აქცია. ანუ ზოგი ჭირი მარგებელია. კი, რასაკვირველია, ეს მომენტიც არის. უამრავ კომპანიას აქვს ძალიან კარგად მოწყობილი მარანი, რაც ევროპული სტანდარტით არის, ევროპულ სტანდარტთან შესაბამისობაში, ამავე დროს ძალიან კარგი ხარისხის ვენახებით, რაც საბოლოო ჯამში იძლევა მაღალი პროდუქციის ხარისხს. და ეს დასტურდება კიდევ იმით, რომ მიუხედავად ეს აკრძალვას, რომ აკრძალვის, რომელიც იყო რუსეთის ბაზარზე, საქართველოს შეძლო და საკმაოდ დიდი მოცულობით გაზარდა ექსპორტი ყველა სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ევროპის ქვეყნებშიც. კონკრეტულად ჩვენი კომპანიის მაგალითზე რომ გითხრათ, ჩვენი კომპანია უმეტეს წილს რუსეთის გარეშე სხვა ქვეყნებში ყიდის, მათ შორის ეს არის ევროპაც, ევროპის ქვეყნებიც, ამერიკის შეერთებული შტატები და თვით ახალი ზელანდიაც კი.
გასაგებია ღონის ფესტივალზე ვისაუბრეთ, ქაუდნო ფიქრი ამ ფესტივალის გარდა, რა ფესტივალი, რა ღონისძიებებია დაგეგმილი? Ჩვენ ასე გადავწყვიტეთ წელს, ვინაიდან მოგეხსენებათ, ნატო თელავი გახდა თვითმართველი ქალაქი. Ჩვენი მერის ბატონ კალმახელიძის გადაწყვეტილებით გვინდა რომ პირველივე წელი აღინიშნოს რაღაც განსაკუთრებული მასშტაბის ღონისძიებებით და თუ აქამდე ერეკლეობა ტარდებოდა ერთი დღის განმავლობაში მრავალფეროვანი ღონისძიებებით, წელს ჩვენ გავაკეთეთ 4-დღიანი სადღესასწაულო ბადე და დავარქვით ასე პირობითად სადღესასწაულო ტრიადა, რომელშიც არის გაერთიანებული ერეკლეობა, არის გაერთიანებული ნიუნადიმი ფესტივალი, რომელიც ჩაშენ დაფუძნდა და წელსაც იქნება წარმოდგენილი და აი წელს შემოგვიერთდა თელავინო. Да, мы фикроп, что это არის ძალიან კარგი прецеденти, როდესაც ერთის მხრივ სახელისუფლებო ასე ვთქვათ სექტორის მიერ დაგეგმილი ღონისძიება არის ტანდემში არასამთავრობო ორგანიზაციისა და თუნდაც კერძო სექტორის ამ შემთხვევაში კახეთის ლეღვინათა გილდიის მიერ ინიცირებულ ღონისძიებასთან. Ჩვენ ვიწყებთ 4-ში ჩვენ სადღესასწაულო ღონისძიებებს, იქნება სადღესასწაულო გახსნა, მას უმასპინძლებს მედია კაფე და აქვე იქნება წარმოდგენილი კონფერენცია, რომელიც მიეძღვნება ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძალიან აქტუალურ და მწვავე თემას. Ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის დაპირება, რომელიც იყო თუნდაც არჩევნებამდე ჩვენი მოსახლეობის მიმართ და კერძოდ ესახებოდა კულტურული მემკვიდრეობის გადარჩენას და მოგეხსენებათ ჩვენ გარდა იმ საცხოვრებელი სახლებისა და ძველი შენობებისა, რომელიც უხვად გვაქვს თელავში, გვაქვს ორი ძალიან ისეთი ძალიან ცხელი წერტილი, ეს არის ბატონის ციხე და ეს გახლავთ თელავის თეატრის ფასადი და მისი მიმდებარე სკვერი. Სწორედ აი ამ პროექტებზე იქნება საუბარი ამ შეხვედრაზე. ეროვნული სააგენტოს მიერ უკვე დაწყებულია და ნოემბრის ბოლოს დამთავრდება სამი შენობის სარეაბილიტაციო მოკლედ საქმიანობის პირველი ეტაპის დასრულება, ანუ ეს არის პროექტების მომზადება და ეროვნული სააგენტოს თანხებია ამაზე მთლიანად ჩადებული და გამოყენებული, ხოლო ორი შენობის პროექტირების ინიცირება უკვე მერიამ გააკეთა და ეს ხუთივე პროექტი იქნება წარმოდგენილი და გარდა ამისა რამდენიმე დღის წინ ბატონი პლატონ კალმახელიძე შეხვდა ჩვენი კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრს, ძალიან მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი შეხვედრა იყო ეს და აი ამ შეხვედრის შედეგად რომელზეც უკვე გამოიკვეთა, ჩამოვიდა ჯგუფი, რომელმაც უნდა მოამზადოს ტექნიკური დავალება თელავის თეატრის ფასადის და მისი მიმდებარე სკვერის სახეცვლასთან დაკავშირებით, უკვე იწყებს მუშაობას და აი ამ და მეფის სასახლესთან დაკავშირებულ მოკლედ იმ სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებაზე, რომელიც რეალურად უკვე დაწყებულია, უკვე ნახევარ თვეზე მეტია, ამის შესახებ იქნება ამ კონფერენციაზე საუბარი. საინტერესო, როდის დასრულდება ეს სამუშაოები და მინდა გითხრათ, რომ შეკრულებაში შეესაბა ერთი წელი. Ანუ წლის განმავლობაში ჩვენ უნდა ჩავიბაროთ უკვე სარეაბილიტაციო ეტაპის, ასე ვთქვათ, მეორე ეტაპი, უფრო სწორედ ის, რაც დაზიანდა და გაფუჭდა, ის უნდა გამოსწორდეს დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში და ეს სარეაბილიტაციო სამუშაოები დაწყებულია. ამიტომაც ჩვენ რაღაცნაირად შეველიეთ იმ ფუფუნებას, რომ გარკვეული ღონისძიებები დაგვეგეგმა ტრადიციულად ბატონის ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ არ გვინდა რომ შენებლებს ხელი შეუშალოთ, თუნდაც აი ამ სადღესასწაულო დღეებში და რაღაც ალტერნატიული სივრცეები გამოვძებნეთ. Да რა სივრცეებზე ალაპარაკეთ? Мне მინდა გითხრათ, რომ აი როდესაც დასრულდება ეს კონფერენცია მედია კაფეში, მედია კაფე იმას პინძლებს და ახლა რატომ მაინც მედია კაფე? Потому что მედია კაფე არის მოთავსებული ელენე ახვლედიანის სახელობის სამხატვრო სკოლის შენობაში და ამ სარეაბილიტაციო პროექტებს შორის, რომ ეს იქნება ამ კონფერენციაზე საუბარი, არის თვითელენი ახვლედიანის სახელობის სამხატვრო სკოლა. ამიტომ ჩვენ გვექნება საუბარი იმ პროექტზე, ზუსტად იმ შენობის კედლებში, რასაც არის საუბარი. ანუ თვითონ ამ კონფერენციის დამსწრენი იქნებიან იმ გარემოში, რომლის პროექტირებაზეც იქნება საუბარი და ეს ძალიან სიმბოლურია. ფესტივალზე ჩვენ დავინაცვლეთ უკვე ნიუნადიმის ფარგლებში იქნება ინსტალაცია, ასე ვთქვათ, გამოფენა, რომელსაც ეწოდება მისი სუფრა. Ეს არის ძალიან საინტერესო ინსტალაცია, გამოფენა. ორი ავტორი ყავს მას, ქართველი და უცხოელი და ეხლა ძალიან მოწვავეა და აქტუალურია ქალთა თემა და ქალთა უფლებების თემა, მოგვიწევა. არაერთი გადაცემა მიგვიწვია ამის. მოწვავეა დღეს საქართველოში ეს თემა და ზუსტად ეს იქნება ძალიან საინტერესო გამოფენა, მე მინდა ყველა დაინტერესებულ პირს ასე ვთქვათ, მიმართო რომ მოვიწვიო ამ გამოფენაზე. რამდენიმე დღე გაგრძელდება ეს გამოფენა, 4-ში იხსნება 4 საათზე და ეს იქნება აი როგორც თელაველები ეძახიან ყოფილი ვენდისპანსერის შენობა, ჩვენ ახლა მას ჩაუტარდა რეაბილიტაცია ფასადის და ასევე შიგთავსი მთლიანად იქნა გარემონტებული და ერთ-ერთი ასე ვთქვათ საგამოფენო სივრცე, რომელსაც ჩვენ უწოდეთ ახალი არტ სივრცე პირობითად, სანამ მთლიანად მოხდება ამ შენობის ათვისება და ეთმობა ამ გამოფენას, ეს იქნება სუფრით მოყოლილი ქალების ისტორია.
ძალიან საინტერესო გამოფენა, გეპატიჟებით ნატო თქვენს და ყველა დაინტერესებულ არამხოლოდ ქალბატონს, რა თქმა უნდა, მამაკაცებსაც. Да, Андрес да асрулებს ансамбль Руставის კონცერტი, ეს ჩვენი საყვარელი აკადემიური ანსამბლი, რომელიც თელავის თეატრის შენობაში წარმოადგენს თავის საუკეთესო პროგრამას. Შემდეგ 5-ში ჩვენ უკვე კარგახანია გამოვაცხადეთ ესეების კონკურსი. ეს გახლავთ მე-12 კლასელთათვის. Арамхоло Телавис Аджароскольбис, Арамед Тлиянат муниципалитет из масштабит, конкурсы литературу ЛСЗ, асети сахелцодебит Телав Калакита Ереклемеоре, ძალიან სერიოზულმა კომისიამ იმუშავა, შემოვიდა დაახლოებით 50-მდე ნამუშევარი. Ყველა მონაწილე ხუთში დაჯილდოვდება სამახსოვრო საჩუქრითა და სიგელით, და ბატონი მერი დააჯილდოვებს მათ, ხოლო ამ ჟიურის მუშაობის შედეგად გამოკვეთილი სამი ნომინაცია, პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელები დასახელდებიან, ეს ბავშვები მიიღებენ დიპლომს, ჯილდოთ და აგრეთვე ფასიან საჩუქარს. Агрето е амгонитије ваше чартули арачили саджаро школа, ромотат специјалурат амдриспи саганге бутакт монзаде були тавенди литературу театрализе були санаха оба, ме перекле сад ми митрунили, да гарда амиса га и мартеба ниджери бавшо бис самусико школе бис мостаблета ватара импровизире були концерти. Да мас у мас биджепс амгонитије бас Нико Сулханишули сахелу бис самусико састаблебели. Ექვსში ძალიან საინტერესო ღონისძიებები ასევე დაგეგმილი 12 საათზე ჩვენ ხსნით სააკაძის მოედნის ნომერ 2-ში ბატონ გარი კუნცევის მემორიალურ დაფას. მოგეხსენებათ, ბატონი გარი იყო ძალიან კარგი თელაველი, ამ ქალაქის პატრიოტი, ძალიან კარგი კინომოღვაწე, ძალიან საინტერესო რეჟისორებთან არის ნამუშევარი და ქართული ფილმის ფაქტიურად მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის ქართული კინოს, მოკლედ ყველა ფილმის თანამდებია, იმიტომ რომ გარი კუნცევის გარაშე არ არსებობდა კარგი ქართული ფილმი და მისი ხმის რეჟისურა, ის არის კინოდრამატურგი, სცენარისტი და აი მისი ვაჟი ვახო გაბაშულ კუნცევი ჩამოიტანს ფილმს, რომელიც მამის ხსოვნას მიუძღვნა და მას ეწოდება ჩემი კინო. იქნება ამ ფილმის ჩვენება, ჩამოვლენ კინოცენტრის წარმომადგენლები, ის რეჟისორები, რომელთანაც ბატონ გარის უმუშევია თავის სიცოცხლეში, და 2 საათზე მოხდება ამ ფილმის ჩვენება და აგრეთვე გარი კუნცევის ფოტონამუშევრების გამოფენა, ასევე ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო. საკმაოდ საინტერესო ღონისძიებებია. Да, მივახციეთ უკვე 7-ს. დიახ. Швидчи, ჩვენ ასე ვთქვათ, ვიწყებთ ტრადიციულად მეფის სულის მოსახსენიებელი პარაგლისით. Გარკვეული დელეგაცია წავალ ცხეთაში, სვეტი ცხოველში, მეფის საფლავზე. მოხდება მისი შემკობა გვირგვინითა და გადაიხდება პარაგლისი. აქ ღვთისმშობლის ტაძარში ასევე აღვავლენთ მეფის სულის მოსახსენიებელ პარაგლის 11 საათზე და ყველა დაინტერესებულ თელავებს სუსრო მოვიწვიოთ და შემოგვიერთდნენ ისინი. 12 საათზე ჩამოდის კინოს, მუსიკის და თეატრის მუზეუმის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი კალანდია. მოგეხსენებათ, ამასთანაც გაშღერდა პრესით, რომ ინგლისურ პრესაში აღმოჩნდა ძალიან საინტერესო მასალები მეფერეკლეს შესახებ. მისი პრეზენტაცია გაიმართა კულტურის და ცეცხლთათვის სამინისტროში და აი პირველად ეს პრეზენტაცია გავა რეგიონში და ჩამოვა სწორედ თელავში და უშუალოდ ბატონი გიორგი წარმოადგენს ამ პრეზენტაციას ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებელში, რომელსაც მიეძღვნება კლასიკური პატარა მუსიკის კონცერტი. პოლონეთის საელჩოა უზრუნველყოფს ამას, ორი ძალიან ცნობილი მუსიკოსი. ანუ უცხოელი სტუმრებიც ისტუმრებიც ახლა მოგეხსენება თელავს, ძალიან ბევრი და მეგობრებული ქალაქი ყავს. ალბათ ბერახიდანაც იქნება დელეგაცია. გერმანია, პოლონეთი, ლატვია, შეკი, მოკლედ ძალიან ბევრი და მეგობრებიც. თბილისიდან ცნობად სახეებს თუნდაც. ძალიან ბევრი სტუმრებიც, თელავინოზე ბატონ მაზურამ ძალიან საინტერესო ისაუბრა, მე უბრალოდ დავუმატებდი, რომ აქ ღვინის პროდუქციასთან ერთად იქნება ნიუნადიმის ფარგლებში წარმოდგენილი რამდენიმე სახელოსნო, მათ შორის ნაფარეულის და ნუკრიანის სახელოსნო, რომელიც გამოიტანს ხალხური რეწვის პროდუქტებს და აგრეთვე თაფლის და ყველის ძალიან საინტერესო ასორტიმენტი იქნება წარმოდგენილი. პირველად იქნება პრეცედენტი, შეიქმნება თუშური ბრენდის მოკლედ პრეზენტაცია და აგრეთვე აქ იქნება გამოტანილი ძალიან საინტერესო კერამიკული ნამუშევრები. მოკლედ ხალხური რეწვა ერთის მხრივ, ყველი, თაფლი, ეს ტრადიციული ჩვენი ასე თქვა სოფლის მეურნეობის ნობა. გაყიდვა ფასიანი იქნება თუ ისე შეეძლება დაგემოვნება? დაგემოვნება შესაძლებელი იქნება და რა თქმა უნდა შეგიძლიათ, ისევე როგორც ღვინის პროდუქცია, დეგუსტაციის შემდეგ იქ იმუშავებს მაღაზია, სადაც 20%-იანი ფასდაგლებით ნებისმიერ მსურველს მოწონებული ღვინო ნებისმიერი კომპანიის, რომელიც იქ იქნება გამოფენილი, შეუძლიათ რომ სამახსოვროდ წაიღონ. გარდა ამისა, იქნება ფოლკლორული ნომრები, ამას უკვე ჩვენ კულტურის სამსახური უზრუნველყოფთ და არამხოლოდ ჩვენი ფოლკლორული ანსამბლები, არამედ სტუმრებიც შემოგვიერთდებიან თბილისიდან, აბაშიდან, ძალიან საინტერესო ფოლკლორული ჯგუფები. ლატვიელების ქორეოგრაფიული ანსამბლი ჩამოდის და თავიანთ პატარა ფოლკლორულ ნომრებს, ლატვიურ ცეკვებს შემოგთავაზებენ. მოკლედ ძალიან საინტერესო სანახაობა გველის და კიდევ ერთი ნიუანსი, რომელიც ბატონ ზურას არ ვიცი გამორჩა თუ უბრალოდ
ასეთქვათ გვერდი აუარა, აქი ფუნქციონირებს ჩვენთვის თელაველთათვის საამაყო ბურჯი, რომელიც არის ჩატანებული თელავის თეატრის ფოიეში. Ам дрес განსაკუთრებულად იქნება ასე ვთქვათ მორთული ეთნოდიზაინით და ნებისმიერ სურვილს ექნება საშუალება რომ მოირგოს ეროვნული კოსტიუმი და სამახსოვრო ფოტო გადაიღოს რომელსაც ანუ ფოტოსესიის საშუალებაც იქნება ამ დღეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ მე გადავედით უკვე კულმინაციამდე ამ დღეს რა თქმა უნდა ყველა ჩელაველი ძალიან დიდი ასე ვთქვათ ინტერესით ელოდება 6 საათზე ჩვენ განავინაცვლებთ ერეკლე მეორის მოედანზე და მოიწყდა მე ერთი ნიუანსი ანუ დღეს დაემატა ეს ღონისძიება გამოითქვა სურვილი რომ დღის განმავლობაში 2-დან 5 საათამდე ახალგაზრდებისთვის გაიმართოს ბაიკერ შოუ. გადაიკეტება მოედანი, ერეკლე მეორის მოედანი გამგეობის და მერიის შენობის წინ და დაახლოებით 50-დან 70 ბაიკერამდე წარმოადგენენ ასე ვთქვათ აქციას, რომლის მთავარი სლოგანია ერთად ვიზრუნოთ ციცოცხლის გადასარჩენად. ხოლო 6 საათზე უკვე ერეკლე მეორის მოედანი დაეთმობა, ჩვენ კულტურისა და ძეგლთაცვის სამინისტრო ძალიან გვეხმარება როგორც თვითმმართველ ქალაქს. და მე მეკითხა თახებთან დაკავშირებით, ეს არის უკვე ბიუჯეტირების თემა, ამაზე ბოლოს მოგახსენებთ. Да, ჩამოდის სცენა თანამედროვე სტანდარტების შესატყვისი, თავისი გახმოვანების განათების აპარატურით და აქ უკვე თელაველთათვის ძალიან საინტერესო ესეთი კულმინაციური მომენტია, რომ ძალიან საინტერესო კომისია მიმუშავა და გამოავლინა საპატიო თელაველები და ამ დღეს 6 საათზე დასახელდება ვინ გახდა წელს საპატიო თელაველი 2014 წლის ბატონი მერი გადასცემს საგანგებოდ ამ დღისთვის მომზადებულ ასე ვთქვათ ჯილდოს საპატიო თელაველებს და შემდეგ გამართება ასეთი კონცერტი, გალა კონცერტი, რომელსაც ჩვენ პირობითად დავარქვით თელავი და მისი მეგობრები და აქ მონაწილეობენ ყველასთვის საყვარელი ცნობადი სახეები, ძალიან საინტერესო და საყვარელი ანსამბლები, ვარსკვლავები და ამ ყველაფერს შემდეგ დაასრულებს საზეიმო ფეერვერკი. ხოლო მეფის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, იქნება სტრაფიკების ობიექტი იმუშავებს თელი დღის განმავლობაში, რათა ათეულობით და ასეულობით სტუმარს და ჩვენ ძალიან დიდ წარმომადგენლობას ველით, იმიტომ რომ ნიუნადიმი, თელავინო, თელავის მერია ძალიან აქტიურად გუბერნია ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ სტუმრების დაპატიჟებაში, ველით პარლამენტიდან, სახელმწიფო კანცელარიიდან, სამინისტროებიდან, საელჩოებიდან, დიპლომატიურ კორპუსს ძალიან ფართო სპექტრი ყავს სტუმრების და ახლა ალბათ დადგა ჟამი რომ ჩვენ გამოვაცხადოთ მხარდამჭერები ჩვენი ღონისძიების. მართალია, ახლა ერეკლეობის მთავარი ორგანიზატორი გახლავთ თელავის მერია, მაგრამ ჩვენ ხარს გვიჭერს მსოფლიო ბანკი, ჩვენ ხარს გვიჭერს ღვინის ეროვნული სააგენტო, აგრეთვე World Vision-ი, თუშური ბრენდი, გოეთეს ინსტიტუტი, მუნიციპალური განვითარების ფონდი, ტურიზმის ეროვნული სააგენტო, სათემო განვითარების ცერტი, ფონდი ტრამპი, რომელიც ტრამი, რომელიც არის ნიუნადიმის უშუალო ორგანიზატორი და რა თქმა უნდა კახეთის მეგვინება. საკმაოდ მასშტაბური ღონისძიებები, ამიტომ კითხეთ, ანუ ბიუჯეტთან დაკავშირებით, რა თანხა დაჯდა ის ყველაფერი, რაზეც საუბრობთ? ყველაფერი გამჭვირვალეა ჩვენ შემთხვევაში ნატო და ამის შესახებ პრესაში დაიწერა უკვე, ანუ ჩვენთან იყო ძალიან მიზერული თანხა გამოყოფილი წლის დასაწყისში სულ რაღაც 4000 ლარი და სწორედ აი ამ მასშტაბის ღონისძიებებთან დაკავშირებით გაიზარდა ჩვენი ბიუჯეტირება კონკრეტულად ამ ღონისძიებასთან მიმართებაში 20000 ლარით და დაემატა ეს თანხა ჩვენს ბიუჯეტს და გარდა ამისა, როგორც გითხარით, ეს ძვირადღირებული ფუფუნება, კარგი სცენა, თავისი გახმოვანების და განათების აპარატურით არის კულტურის სამინისტროს საჩუქარი. ძალიან დიდი მადლობა და ბოლო კითხვა. მადლობა. ბოლო კითხვა მინდა გაგისვათ, რამდენად მნიშვნელოვანი ერეკლეობა კახეთისთვის და პირადად თქვენთვის და რამდენად ჩართული ხართ ხოლმე და ესწრებით იმ ღონისძიებებს, რაც იმართება? ერეკლეობა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული თელაველებისთვის, იმიტომ რომ ეს სატახტო ერთადერთი სატახტო წერტილი საქართველოში არის ერეკლეების სატახტო ქალაქი თელავი და ეს დღესასწაული ყველასთვის მნიშვნელოვანია და როგორც ყველას გვახსოვს ძალიან დიდი ხანი აღნიშნება და დღევანდელი მასშტაბი ეს რაღაც განსაკუთრებულია, იმიტომ რომ მრავალდღიანი დღესასწაული იქნება, არაერთ დღეს გაგრძელდება და ბოლოს კულმინაცია მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ ეს ყველა თელაველი უნდა მოვიდეს და არა მარტო თელაველი და ეს ამ ღონისძიებას რათა გაითავისოს და ჩვენი ისტორიის თანაზიარი გახდეს და ჩვენი მომავალიც ამით რაღაცნაირად პერსპექტივა მისცეთ უფრო მეტი.
Диди, мадлоба, калтун пикрия. Кони про организаторис дроши хат холме да рандомнат аги квамт хибусам дрессасаулис. Не, инда витхрат ром эс факт обривот арис боло ори твис чеми цхоробис эси имитом ром ватенебт та вагамбт ам организебазе пикрит организебит салке ули деталебит чер киде залиан беври детали дамушаобис процессия. Минда витхрат ром эс арис залиан нишнолвани дре титон калакис твис регионис твис ам дресс чамова батонишвилебис оджахи титон самомавлеби миси багратионеби чамовлен велодебит матац та эс киде упрос хвахибус миан ни чеб сам организебас, залем бевристо мари чаму вада ме вфикро фари естори туризми сками таре базе, картули културис партот катаназе, да популяризациязе, асети организебеби, асети инициативеби, асети фестивалеби, ари саукете сокза, адамиане бискуле бисакен, ратак иде упромета чеи парон са картулу, иде упромета чеи парон кахети да керто тела вида, чуен стори даме стуи сорт морта дебули, ром чуен мети популяризация гаутзе, чуен шобли уркала. Залем диди мадлоба, гадат селаш мадлоба, бисти скола дебит. Килоцатерекреопис,